Умагласи сасаблобис да финансеба ормагдеба, амастан да кавшебит ганцхадеба ганцлабис министрма Гушинга агета. Георги Маргелашвили, журналист ептен саоблисас ганмартавс, ром саоблис гаде сахади изрдеба сахемциповствис да ара студентиствис. Ориетас цамети цилдан ганцлабис самлисро, умаглас сасаблобс орджер метанхас гамоукопс. Ганцлабис министри сахемципос мир саоблис гаде сахадис газрда суаркопс да ацхадебс, ром танхебис ганкаргам ход умагласи сасаблис администрациис прерогатива гаде сахадис даши туклебаши ки самлисро арчаерева. Умаглеси сасწავლებლების დაფინანსება 2013 წლიდან გაორმაგდება. Გაზრდილი ბიუჯეტის ხარჯზე სტუდენტური გრანტის დაფინანსება 11 მილიონ 180 000 ლარიდან 21 მილიონ 180 000 ლარამდე გაიზრდება. Სოციალური პროგრამის ფარგლებში მყოფი სტუდენტების დაფინანსება 1 მილიონ 118 000 ლარიდან 2 მილიონ 318 000 ლარამდე. ხოლო ბაკალავრიატის სტუდენტთა სტიპენდია 1 მილიონ 750 000 ლარიდან 2 მილიონ 600 000 ლარამდე. Сабиуджетот цвилебебис шедегат гаизрдеба ту ара сцавлис гадасахади амас умаглеси сасцавлеблебис ректорები გადაწყვეტენ. Ганатლების სამინისტრო სწავლის გადასახადზე შეზღუდვას არ აწესებს. Შესაბამისად მას უმაღლესი სასწავლებლის ადმინისტრაცია დააწესებს. Министр Маргвелашвилис თქმით განათლების სამინისტრო გაზრდილი თანხის ხარჯვაში არ ჩაერევა. Რა ურჩევნიათ? Ორჯერ მეტი სტუდენტი მივიდეს იგივე თანხით, თუ ურჩევნიათ ნაკლები სტუდენტები მივიდნენ მეტი თანხით, თუ რანაირად უნდათ, რანაირად ისინი ფიქრობენ, რომ ეს ფული, რაც ჩვენ გამოვყავით, რანაირად მიაჩნდათ, ეს ფული უფრო ეფექტურად დაიხარჯონ. Უმაღლესი სასწავლებლის დაფინანსების გაზრდას ეხმაურება თბილისის სამედიცინო უნივერსიტეტის რექტორი ზურაბ ვადაჭკორია. მისი თქმით, 2011 წლიდან სამედიცინო უნივერსიტეტში მხოლოდ 100%-იანი გრანტის სისტემა მოქმედებს. დაფინანსების მოპოვებას კი სტუდენტების მხოლოდ 7-8% ახერხებს. Შეიძლება პრინციპი და ისევ დაიშვება სამედიცინო უნივერსიტეტში ჩვენ ამას მივესალმებით 70%-იანი, 50%-იანი და 30%-იანი გრანტი, ეს იქნება ჩვენ უნივერსიტეტის ძალიან კარგი. უმაღლესი სასწავლებლის დაფინანსების ზრდას დადებითად აფასებს საქართველოს ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური. მინისტრის თქმით, გაორმაგებული ბიუჯეტი დაფინანსების გაზრდის მხოლოდ პირველი ეტაპია. 30000 აბიტურიენტი